Aia varo ce ora vrei să hați o hangi, libru de bătis să fie dacă le tărși. Te dacă încă tabi vărnă. Ara, ușam să ne da, albăt me, i de vărtă mirceu salonul, ramestru rogur, ca vă taro. Ești dar ce veriți sunt trebui, dar să ați trebui, orietă, ți-a mepiță lisa. Mirci, o, magram, ești egi, ninu ți-am, mirci a savit gamovida, ești oala perirom, oți dar mă decem vărți. Club Night Office și Grigol Robachici, Sahelobis Universitet, mă, gamartă, carnavale, rogor, studente, pe ase vei încopăbădnen, snobili Sahelobis, dar asa cu rolie, ninu ți-a caci așvili ți-a încopăbădă, că inacam ninu ți-a șeni goarișe meșala, da, si ușetit, mă, cu im zada, cele, anu, amit gamovida, rai, ți-rom, gvirci, arom, rat omar mohvedit, tkvenson. Ozdarva Dekembers Club Night Office-ში Grigol Robachidzis სახელობის უნივერსიტეტმა საახალწლო კარნავალი გამართა. Კარნავალი ორი ნაწილისაგან შედგებოდა. Პირველი ნაწილი ოფიციალური გახსნა და მისალმება იყო. გამოვლინდნენ ნომინანტები: წლის საუკეთესო ლექტორი, დეკანი, სტუდენტი და სხვა. საღამოს მეორე ნაწილი კი მუსიკალურ გასართობ შოუს დაეთმო. Mă ძალიან მოხარული ვარ იმ ტრადიციას, რომელსაც ჩაეყარა გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის საფუძველი და რომელსაც ჰქვია საახალწლო კარნავალი, ასე წარმატებულად გრძელდება და ყოველწლიურად უფრო და უფრო მრავალფეროვანი ხდება. ღონისძიებაში სტუდენტებთან ერთად მათი მეგობარი ცნობილი ადამიანებიც იღებდნენ მონაწილეობას. Შესრულდა როგორც ქართული, ასევე ევროპული ცეკვები. Ყოველწლიურად გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი მართავს სტუდენტებისთვის საახალწლო კარნავალს. წელსაც თავისთავად ჩვენ ტრადიციას მივყვევით, ოღონდ განსხვავებული, ძალიან ორიგინალური, შევეცადეთ ისეთი საღამო გაგკეთებინა ისეთ, რომ დამახსოვრებოდა ყველას. უნივერსიტეტის სახელით ულოცავ ჩვენს მაყურებელს და GDS-ის მაყურებელს, ახალწელს, შობას, ვისურვებ ყველაფერს საუკეთესოს. Როგორც თავად ამბობენ, ეს მათი ყოველწლიური ტრადიციაა და მის დაუქმებას ისინი არაპირებენ. ხედავ შენ ჩელე გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი ყოველ წელს როგორ კარნავალსაც წარმატება უსურვოთ მათ და ეს ტრადიცია მართლაც რომ არ უნდა გაქრეს.